Псалმებით დღევანდელი ბრიფინგი ტარდება ბათუმიდან კოალიცია ცვლილებისთვის ოფისიდან შევახსენებთ ჩვენ ნომერია 4 პირველი უნდა დავიწყო ძალიან ადამიანური ფაქტორით რომელზეც მე თვითონ მქონდა რეაქცია და ჩვენ პოლიტიკოსები ადამიანები ვართ პირველ რიგში 27 კილომეტრს გობოლეთიდან ბათუმამდე გავდივარ მოვდიოდი 2 საათის განმავლობაში წარმოუდგენელი რამე ხდება, მეგობრებო, ბათუმი კობულეთის შემაერთებელ გზაზე, უბრალოდ არაადამიანური პირობებია და არავის ეს არ აინტერესებს, იმათ გარდა, ვინც ვიტანჯებით ამ გზაზე, ანუ მგზავრების, საქართველოს მოქალაქეების. ეხლა გადავალ ძალიან მნიშვნელოვან და მძიმე საკითხზე ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს სტატისტიკის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა ამ თავრობის სტატისტიკის დეპარტამენტმა ვე გამოაქვეყნა ძალიან ძიმე მონაცემები იმის თაობაზე რომ ბოლო 7 თვის განმავლობაში საქართველოში 3622 ადამიანით მეტი გარდაიცვალა ვიდრე დაიბადა. ანუ ძიმეთ ნეგატიური დინამიკაა დემოგრაფიულ მონაცემებში. 2020-2023 წლებში საქართველოში 26450 ადამიანით მეტი გარდაიცვალა ვიდრე დაიბადა. ამას გარდა ბოლო 3 წლის განმავლობაში საქართველოდან გავიდა 157000 ადამიანი და არ დაბრუნებულა უარესი. 2022 წელს 14 წლამდე 10000 ბავშვი გავიდა საქართველოდან და არ დაბრუნებულა. ეს აჩვენებს, რომ საქართველოდან მიდიან არამხოლოდ უფროსები ბედისაძიებლად და ოჯახების შესანახად, არამედ მიდიან მთელი ოჯახები ბავშვებიანად. ცხადია, რომ 14 წლამდე ბავშვები მარტო ქვეყნიდან არ გადიან. 42% სკოლებისა საქართველოში მხოლოდ 100 ბავშვიანია. 100 ან ნაკლები ბავშვი სწავლობს საქართველოს სკოლების 42%-ში. რატომ მომყავს ეს სტატისტიკა? ქართულმა ოცნებამ. საქართველოს ჭირმა სახელად ქართულმა ოცნება და ბიძინა ივანიშვილმა. ქართველი ხალხი გვაქცია მილევად რეჟიმში ყოფ ერად. ერად, რომელიც ნელ-ნელა ქრება. და ან დაბალი დემოგრაფიული მონაცემების გამო იკლებს ან ემიგრაციის გამო საქართველოდან გადის საზღვარგარეთ და ქრება როგორც კონცენტრირებული ეთნოსი კონკრეტულ ქვეყანაში. მეგობრებო, ეს არის ეროვნული ტრაგედია. კვლავ გავიმეორებ, საქართველო იქცა, ქართველი ერი იქცა მილევად რეჟიმში ყოფ ერად და ამ ვითარებაში გაგრძელება სიღარიბის, ფრუსტრაციის, უიმედობის, ბედნიერების გარეშე ცხოვრების, ანუ უბედურების და უბედურებისგან გაქცევის მოდუსის არის კატასტროფა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის, ქართველი ხალხისთვის. ეს არის ის, რაც დაგვამთავრებს როგორც ხალხს. და თუ არ არსებობს ქართველი ხალხი, აღარ არსებობს ქართული ენა და აღარ არსებობს ქართული სახელმწიფო. 26 ოქტომბერს ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ოჯახების გაერთიანების სასარგებლოდ. შობადობის მიერ სიკვდილიანობის დამარცხების სასარგებლოდ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ბედნიერების, ევროპის უსაფრთხოების და წარმატებული ცხოვრების სასარგებლოდ. ქვეყანა დაცლილია, ემიგრაცია ანადგურებს ქართულ ოჯახებს, ყოფს ხლეჭს და ქართულ ოცნებას როგორ ჩანს ოჯახის სიწმინდეთ და ქართული ოჯახის პატივისცემად მიაჩნია დაშლილი ქართული ოჯახები. ჩვენ ვაპირებთ ამის შეცვლას კოალიცია ცვლილებისთვის ნომერი 4 26 ოქტომბერს. მოგიწოდებთ, მოხვიდეთ და მოგცეთ ხმა ჩვენ. თუ ჩვენ არა, მაშინ ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას. მოდით არჩევნებზე და შეცვალეთ. თუ მოდიხართ არჩევნებზე, ქართული ოცნება მარცხდება. თუ არა, რჩება ის ტენდენცია, რომელიც გვაქვს. ქართული ერის მილევად რეჟიმში ყოფნა, რაც დასრულდება მისი საბოლოო გაქრობით და მისი ჩვენი სახელმწიფოებრიობის
საბოლოოდ დამარცხებით. ჩვენი სახელმწიფოებრიობა ვერ დაამარცხა ვერ ჩაჰაბასმა, ვერც მურვანყრუმ, ვერც აღამახმად ხანმა და ვერ დაამარცხა ვერც რუსეთის იმპერიამ. Ну, დავამარცხებიებთ მას ბიძინა ივანიშვილს. ძალიან გთხოვთ. 26 ოქტომბერს ყველანი არჩევნებზე. ყველანი რუსული ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ. ყველანი ბედნიერებისთვის. წარმატებას გისურვებთ, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჯიმილიშის განცხადება რომ შეფასოს. დიახ. ოქტომბერში ქართულ ხალხს ექნება საშუალება, რომ ეს თაღიდები მოაშოროს. ეს სენატორების ეს განცხადება თქვენ შეგეძლოთ. ამასობის აუპრე ამ წუთში. 26 ოქტომბერს საქართველოს უნდა მოაშოროთ თაღლითები. ისინი, ვინც ვისაც არ ელაპარაკება ცივილიზებული მსოფლიო და ისინი, ვინც აუბედურებენ ქართულ ხალხს. ეს ხალხი უნდა წავიდეს. ქართულ ხალხს აგულისყოფ ეს თავრობა უნდა წავიდეს, ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ. ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. ეს არის ჩვენი წინაპრების ანდერძი და ეს არის ჩვენი მომავალი თაობების სურვილი. ჯინშაკი მაგალითს ხარდა რომ მოკლედ კობახიძემ შეხვედრაზე ისე წაუყენა პირობები, რომ ამერიკამ შეწყვიტოს არასამთავრობოების დაფინანსება. მე მუსვინე ამ განცხადებას, მე მუსვინე ჯინჩახინის პრესკონფერენციას საქართველოში მისი ვიზიტის შემდეგ. საქართველოს ხელისუფლება ამ შემთხვევაში მისი პრემიერ-მინისტრის სახით იქცევა როგორც აბსოლუტურად გასული კონტროლიდან. აბსოლუტური გიჟი. და ის ელაპარაკება პარტნიორებს იმენით, როგორიცაც არ ლაპარაკობენ მეგობრებთან, მეტიც, როგორიცაც არ ლაპარაკობენ საერთოდ თანამდებობის პირები მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების დროს. ესეც ერთ-ერთი არგუმენტია, რომ ამ ქვეყნიდან ქართული ეცნობა უნდა წავიდეს. ხელისუფლებიდან უნდა წავიდეს. სად იქნებიან ისინი, რა არჩევანი იქნება, ეს უკვე მეორე საკითხი. ბატონო, მართლა გონჩი ამბობენ, რომ ზურაბ ჯაფრაძე და მეზრუშვილი ამერიკას წავიდნენ მიტიგებების მისაღებად, რომ ზურშული ვიდაც. პერიოდში ეს ვიზიტი რა სამსახურებას იდი? დინარს მეზრუშვილი? მეზრუშვილი ზურაბ ჯაფრაძე. არა, ზურაბ. მეზრუშვილი ვინ არის ბოდიში? ა, ნათიას გულის ხო? ნუ ზურაბ თვითონ გააკეთებს კომენტარს. დღეს არა, ზუსტად ვიცი სადაც წავიდა ზურა, უბრალოდ გარკვეულწილად სიურპრიზია და ნახავთ ყველანი ეთერით. არანაირი კავშირი ზურაბ ჯაფრაძესა და ნათია მეზრუშვილის შორის, მიუხედავად ჩემი პატივისცემისა ნათიას მიმართ, უბრალოდ არ არსებობს პოლიტიკური კავშირი. რაც შეეხება ამერიკაში წასვლას, როგორ თქვით, მითითებებისთვის ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი მთავარი გარანტი უსაფრთხოების კეთილდღეობის და ყველაფრის, რაც ქართულ ხალხს გაგვეხარდება. ამისთვისაც რო იყოს წასული, მე გამეხარდებოდა, მაგრამ ესე არ არის. მიგავლეს გამოსვლა სენატში როგორია? არაჩვეულებრივი გამოსვლა იყო. რამდენად კომალარეს ანტისახელმწიფო? არ ანტისახელმწიფო. კრიტიკა გამჯურვალობის კანონი ამაზე ანუ რაღაცის კრიტიკა ანტისახელმწიფოებრივი შეიძლება იყოს, ამის დაშვებაც არსებობს. ეკა გიგაური, მე გუშინაც გავაკეთე ეს განცხადება, არის ნამდვილი ლიდერი. ამ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორის, მაგრამ ასევე არის ძალიან კვალიფიციური, წესიერი და პატრიოტი ქალი. მე ამაყი ვიყავი, როცა მოუსმინა მის გამოსვლას. ეს იყო შესანიშნავი გამოსვლა, ყველა თვალსაზრისით. და მიხარია, რომ ზუსტად ეკა გიგაური იყო მან და არა ვინმე სხვა. ეს არ ჩემს. არც ერთ გამოსვლას არ შეუძლია არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენა, არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენა შეუძლია მხოლოდ ქართულ ხალხს. მახსოვს კარგად, მე გავათავისუფლე ის როგორც მოადგილე. ის დამხვდა როგორც წინა მინისტრის მოადგილე და მე ის აღარ დავამტკიცე ჩემს მოადგილედ. მახსოვს. მან როგორც სრული სისულელე, აბსოლუტური აბსურდი, გივი მიქანაძე დამხვდა როგორც მოადგილე, მე მას შევხვდი და უთხარი რომ ის ვეღარ გააგრძელებდა თავისუფლება მოსილებაში მუშაობას. ზუსტად იყო ასე. არავითარი დატოვება პროტესტის ნიშნად არ ყოფილა, თორედ ამოიღოთ დოკუმენტაცია და ნახოთ. მარტივია, მე ის არ წარმოგდგენია ჩემს მოადგილეს პრემიერ-მინისტრისთვის. ბატონო, კიდევ ერთი საზოგადოებრივი მოწყობა, ეს
გამოიწეს, რომ აი ზურა ბირჯი ჯაფარიძე ამერიკაში გაიგზავნა, გაიგზავნა სხვა ოპონენტები, როგორც ვთქვათ, წარმოქმნილი. მე გითხარით უკვე რომ ზურა თვითონ გააკეთებს კომენტარს, მაგრამ ზურა წავიდა ემიგრანტებთან შესახვედრად. ჩვენ ქონდა ამგვარი შეხვედრები ევროპის მასშტაბით და ალბათ ნახეთ, იქ ზურა არისო, იქ სხვები იყვნენ. და ეხლა ზურა წავიდა შეხვედრებისთვის ამერიკაში. ძალიან მარტივი ამბავია. ჩვენი მოქალაქეები, სადაც არ უნდა იმყოფებოდნენ ისინი, საქართველოს ხელისუფლებისგან განსხვავებით, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მათ ვხვდებით, ველაპარაკებით და ვაძლევთ მათ შორის ვეხმარებით იმაში, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ადამიანი ტელეკომპანიების კითხვაა. რა თქმა უნდა, სოფიო ბანკის შეფასებით 2024 წელს საქართველოს საერთაშორისო სიგარეთა ახალი ისტორიული მინიმუმამდე ციფრა, მაჩვენებელი 12 წლიანი გამოძიებით საქართველოს ოფიციალურ საბჭოს ყოველდღიურ. ხო, ძალიან კარგია რომ კითხეთ ეს და დღევანდელ თემას უკავშირდება. საქართველოს ხელისუფლება სიგარების უმუშევრობის GDP-ს და ასე შემდეგ დონეს იქ როგორ თulis. იგი არ მას არ შეყავს თლაში ის ადამიანები, რომლებიც არიან საზღვარგარეთ. შესაბამისად საქართველოს მოსახლეობას ხელოვნურად ამცირებს დაახლოებით 1 მილიონით. აქედან გამომდინარე იღებს იმ ციფრებს ამ манипуляციების შედეგად, როგორც მას მოეწონება. თუ ეხლა ეკონომიკა არის ზემოთ, როგორც მრიცხველი და მნიშვნელი არის 1 მილიონით ნაკლები, ვიტრე უნდა იყოს, ვინც მათემატიკა იცის ელემენტარული გაიგებდა რა ვთქვი. ის აუცილებლად მიხვდება, რომ ასე ვთქვათ, შედეგი იქნება სულად განსხვავებული. ამიტომ ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურად ტყუილ მონაცემებს რეალურთან, რეალურისგან განსხვავებით. კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს ხელისუფლებას არ შეყავს საქართველოს მოსახლეობაში ის ხალხი, ვინც არის საზღვარგარეთ. პირველი, ის ამით манипуლირებს ციფრებით და მეორე, ის ხაზგასმულად ამბობს, რომ ქართველი ემიგრანტები არ არიან მათთვის ანგარიში ჩასაგდები საქართველოს მოქალაქეები. ეს არის დამოკიდებულება.